ვარ ალექსანდრე შერვაშიძე, 10 წლის. სწავლობ მესამე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის ფეხბურთი. ერთი თვეა, რაც ვესტ ჯორჯიაში ვთამაშობ. ადრე ვთამაშობდი ბაკურში და ახლა განმოვედი ვესტ ჯორჯიაში. იმიტომ გადმოვედი, რომ ვესტ ჯორჯია უფრო ახლოსაა. მე ვთამაშობ მარცხენა მცველის პოზიციას. ამ ადგილზე ყველაზე კომფორტულად ვგრძნობ თავს. მოედანზე ჩემი მთავარი საქმე არის პასების განაწილება. ჩემი საუკეთესო საფეხბურთო თვისება არის ძრიელად დარტყმა. გამოსასწორებელი მაქვს მატაო. ჩემი საყვარელი ფეხბურთელი არის რონალდო და ჩემი საყვარელი გუნდი არის რეალი. 4 წლის რო ვიყავი, ჩემი ძმა რო დიდი იყო, ბურთს ვართმევდი და არ ვაძლევდი. მაშინ გადავწყვიტე, რომ გავხტარიყავი ფეხბურთელი. ჩემი საფეხბურთო კარიერა ასე წარმომიდგენია. თამაში დავიწყებ დინამო ბათუმში, მერე გადავალ ნაპოლში, მერე რეალში გადავალ. მე ფეხბურთის თამაშს ვაპირებ 40 წლამდე. კარიერის დასრულების შემდეგ გავხდები ბუღალტერი. ბავშვობაში მინდოდა რომ გამოვსულიყავი ჰალკი. მე მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ კარგი მეგობრები მყავს, კარგი კლასელები, კარგი მასწავლებლები. ჩემ კლასში ყველაზე მხიარული არის გიო თვალაღაძე. ყველაზე ჭკვიანია ლუკა მახარაძე. ყველაზე მშვიდი არის ნიკო ცინცაძე. მე ვარ ყველაზე მეტად სიმპათიური და მეგობრული. შეყვარებული იმიტომ არ მყავს, რომ კარიერაში შემიშლის ხელს. წელს რომ მოვიყვან, იქნები 25 წლის. შვილებს დავარქმევ ლუკას, ნიკოს და ანას. ჩემი საყვარელი საგანი არის მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია ირმა დონაძე. იმიტომ რომ არ ყვირის, არც ბევრ დავალებებს გვაძლევს, არც ცუდად გვექცევა, მხიარულად გვექცევა და ჩვენ როგორც მოგვეწონება, ისე გვექცევა. სახლში ვცხოვრობ მე, დედა, მამა და ჩემი ძმა. კიდევ მინდა რომ მყავდეს ერთი პატარა და. ჩემი ძმა არის 18 წლის და ჰქვია საბა. ის არის მხიარულიც არის, ჭკვიანიც არის. ზოგჯერ მაბრაზებს კიდევაც. ახლა გახდა სტუდენტი და ცხოვრობს თბილისში. მამიკო არის ჩემსავით სიმპათიური და მხიარული. დედიკო არის თბილი, მზდუნველი, ლამაზი და მშრომელი. ძალიან მიყვარს დედიკას გაკეთებული ხინკალი. ჩემი ცოლი ყველაზე გემრიელად გამოაცხოს პიცას. ბევრი ფული რომ მქონდეს, ვიქნებოდი მანქანების კოლექციონერი. სამგზავროდ სიამოვნებით წავიდოდი პარიზში და მილანში. სხვათაშორის მე ვიყავი დოჰაში და მივდივარ მადრიდში. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, ყველა გაჭირვებულს დავეხმარებოდი და სოფლიოში აღარ იქნებოდნენ გაჭირვებულნი. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა, ვისთან ერთად გავფრინდებოდი კოსმოსში. მე კოსმოსში გავფრინდებოდი დედასთან ერთად. შემდეგ მონაწილეს ვტოვებ ასეთ შეკითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია ნამდვილი მანქანა. 25 წელს რო გავხტები, ვიყიდი წითელ BMW M4. ბედნიერება არის ფეხბურთის თამაში, მეგობრებთან გართობა და დედას ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.